მობრძანდით. გამარჯობა. ალბათ მიცანით, ხო მე ვიც ვარ, კარგად მიცანით. წინა მიყურებ და საერთოდ არ მინდა შენი ყურება, ისეთ გამრაძებული ვარ შენზე. ისეთი საერთოდ არ მინდა შენი უბრალოდ ზევიდან ზეციური ზრდილობა მეუნება რომ გამარჯობა მიგითხრა, გამარჯობა. ვსიო, აღარ არ ისეთი ნერვებოშინი მაქვს, რა მიქენი, ეს სად გამიშვი, დაისმენებო, კარგად იქნებიო. ხო შეიძლება რომ ვიარო ნერვიულ. სად იყავით უკაცრავად? სად ვიყავი და ავჭალაში. ტური გამიკეთე ავჭალაში, შენ თვითონ, შენ დამიწერე. თქვენი გვარი მითხარით? არაბული. ცუდად ჟღერს? აა, გამახსენე. აა, თქვენ წალკაში იყავით, კი? რა წალკაში, ავჭალაში ვიყავი. ავჭალაში, ხო, ავჭალაში იყავით. დიახ, ავჭალაში მერე რა არ დაათვალიერე ეს, მივედი დავათვალიერე, რა უნდა დაათვალიერე? არ მოგეწონათ ავჭალა? კორპუსები ვნახე. ძალიან კარგი. ვულკანიზაციაც გამოუცვლიათ, ის თავებზე რო არის, რაღაც ფეხი მივარდებოდა, არ ჩამივარდა. კიდე რა ვნახე? ახალი ტროტუარებიც ვნახე, კიდე რა უნდა ვენახა? შენივე დავისვენე, ესე იგი გადასაღებად. არ მოიცა, თქვენ სასაფლაო არ გინახავთ? მოდი, რა სასაფლაო არ გინახავთ? არა, კაცო, რა სასაფლაო? აბა რისთვის იყავით ავჭალაში წასული მე ვერ ეხლა ნერვები არ მომიშალა, არა, მართლა გეუბნებით. უყურე, რა სასაფლაო, ავჭალაში თუ სასაფლაო არ გინახავთ, აბა რისთვის იყავით? წას რა არის სხვა სანახავი ავჭალაში მე შენ თვითონ არ მთავარი არ გინახავთ რისთვისაც ნერვები არ მომიშალა, რამე ნორმალური შემოვთავაზე ეხლა. ვინ არიან ეს? ახალი ტური შემიძლია შემოგთავაზოთ, ძალიან ბევრი ვარიანტი. ჯერ ნერვიულობ ძალიან ბევრი ვარიანტი დაბუგული მაქვს. აი მაგალითად წყალტუბოში გნებავთ, გადაფრენით არის წყალტუბო. წყალტუბოში გადაფრენით. აბასთუმანშიც გადაფრენა, ოღონდ ვერტფრენით და ბახმაროში მატარებლით შეგვიძლია გაგიშვათ. რა თმიდა, რა თმიდა, ბახმარო, ჭლექი მაქვს თუ რა არის, ვერ მეთქო არა მე. დებილო შენ. არ მინდა, არც უფრო რამე სვეჭკობა მინდა, უფრო როგორ იცი, უფრო არაორდინალურული, უფრო ველურული დასვენება მინდა, ხვდები შენ თუ ვერ ხვდები? სად გნებავთ, აი წალკა. აი მაგა უფრო დონე რაც არის, ნუ. წალკა გნებავთ? წალკა, წალკა მშვენიერია წალკა. ხო და წალკაში გვაქვს ძალიან კარგი ტური. წალკაში კარგი ტური. წალკა, რუსთავი გარდაბანი. წალკა, რუსთავი წალკა, რუსთავი გარდაბანი, მთლიანი ტურია, ერთ ტურში შედის და ერთ ტურში შედის. 22 დღიანი ტურია, 22 სულ ჯდება 8 ლარი. სულ ჯდება 8 ლარი? დიახ. 8 ლარად. მოიცა, 8 ლარად. 8 ლარად. ორი დღე ხართ იქ რუსთავში, ორი დღე ხართ რუსთავში, ორი დღე ხართ წალკაში და 18 დღე ხართ გარდაბანში. ეს 18 დღე გარდაბანი რა არის, ვითომ? ტურია ესეთი, თვითონ ორი დღე ყოფნით ახლა რუსთავი დაათვალიეროთ, ორი დღე წალკა და გარდაბანში 18 დღე მაინც თუ არ გაჩერდით, ხო? ფაქტიურად არ გინახავთ გარდაბანი. მაინც ჭირდება იმდენად ისეთი სასაფლაოები არ არის? ეს არა, ნუ რესტავრირებულია ძალიან ისეთი აღადგინეს ის ძველი სახე დაუბრუნეს გარდაბანს. ნუ რას ამბობ, საოცრება ის ანტიკურობა იმის ძალიან კარგია, კაი, მომისმინე, მომისმინე. მაგ რვა ლარში თვითონ ის თვითმფრინავით შედის? ფრენა შედის? არა, აქ ის არის, არა, ავტობუსით არის ტური, ავტობუსით. ანუ ამ რვა ლარში არა, ნუ ავტობუსით არის, მაგრამ ყოველ დღე დაფრინავენ წალკის მიმართულებით ავტობუსები აქედან, იქ მიფრინავენ, მოფრინავენ. შეგიძლიათ გაყიდოთ. მაინტერესებს კვება შედის თუ არა? კვება ეხლა მთლად ესე კვება არ შედის, მაგრამ რესტორანთან შეანელებს ეს ავტობუსი და სურნელი შემოვა იმ სუნი მიყვარს. ძალიან კარგი სურნელი შემოვა. კი, კიდე რა უნდა მეკითხა, არ დამავიწყდეს, რა უნდა მეკითხა კიდე, რა უნდა მეკითხა? აუცილებლად რაც მაინტერესებს. თუ არის რამე ისეთი ადგილები, სადაც გაავცენებ და სვეცკად შევათ ესე და გავიზმანებით. შოპინგი მინდა. შოპინგისთვის შოპინგი, რა თქმა უნდა. აბა რა თქმა უნდა, ორი საათით ჩერდება სპეციალურად ავტობუსი გაჩიანში. სადა? გაჩიანში. ეს რა არის გაჩიანი? იქ დიდი სავაჭრო ცენტრია უზარმაზარი, 19 ბრენდები, ყველა ბრენდი აქვს. გაჩიანი რაღაც ნაცნობია. რაღაც გაჩიანი. კარგი, გასაგებია. всё, ავიღებ ამას რვა ლარად მივფრინავ ავტობუსით. ეს წუთი თქვენ რა მაინტერესებს იცით ეხლა რო გიყურებთ? ანუ იყავით ხო ნამყოფი, მე გაგიშვით ავჭალაში ხო? ხო, მეტი არაფერი არ გაინტერესებს რომ მიყურებ. არა, მაგრამ ისა რა ქვია, თქვენ პროფესიით ვიბრძანდებით? პროფესიით დაპუსტი მსახიობი ვარ რა. აი, არ მსახიობი ხართ ხო თქვენ? ხო, გაწიე, ხელები გაწიე. საბრძანდით ერთი წუთით. როგორ, სვეცკა თუ ისე? მე შემიძლია უფასო ტური შემოგთავაზოთ, ძალიან კარგი ტური მესტიაში. მესტიაში უფასო? კი, ოღონდ თქვენ შეგიძლიათ რომ უცხოელი ტურისტი განასახიეროთ, როგორც მსახიობმა. კი, როგორ არა, ეხლა ვე? უცხოელი ტური, კი, კი. ვაიმე დედა მთა, ვაიმე რამხელა მთა და აი რო იღებ ეს სურათებს, ეგ არ არის თუ ის? ინგლისური არის იცით? Of course, ვიცი რას მეკითხე? ოლი გათქენ ჯაჯლი, აბილი ვაქენ ვლი. ძალიან კარგი, მაშინ რა ქენით, იცით თქვენ? რა მითხარი? მოდით ეხლა მესტია გაწყობთ ეხლა ამ შაბათკვირას. კი, კი. თან ძალიან საინტერესო ეს იქნება, პრეზიდენტი ჩამოდის დასათვალიერებლად და კი, კარგი ტური იქნება, პრეზიდენტსაც ნახავთ მესტიასთან ერთად. ეხლა მიბრძანდით ხელმარჯვნივ პირველივე ოთახში, შედით და შესაბამისად ჩაგაცმევენ როგორც მაინც ტურისტის წასასმელ მელიას დაგიტოვებენ. ეს ჩემი ეს ძალიან წავიდარჩეთ, რაც არის ხო და მერე შედით შემდეგ ოთახში, ელა და უთხარით რომ ბედნიერი ტურისტის მაკიაჟი გამიკეთეთ. ბედნიერი ტურისტის მაკიაჟი. ოღონდ მესტიის განათებისთვის გინდათ ხო უთხარით? მესტიის განათების. მესტიის განათებისთვის ბედნიერი ანუ მესტიაში მივდივარ. კი, კი. აი რა კაია მესტია. ძალიან კარგი. მობრძანდით ეს ხო რა. გამარჯობა. გამარჯობა, გაბრძანდით. გაბრძანდით. გამარჯობა, დაგლიჯა გურჯაანმა, დაგლიჯა. ძალიან მაგარი იყო გურჯაანი, ძალიან მაგარი იყო. პროსტო რა არის, ცოტა მეტი მომივიდა ეხლა, კაი, გადავამატე დასვენება რა და ეხლა მომიხდებოდა კაი ლიკანი, კაი ბორჯომის ტური ისა რა, ეს მინერალური ის რო გამიკეთოთ რა, ტური რო გამიკეთოთ. ის არის, მე თქვენ შემიძლია შემოგთავაზოთ, თუ თქვენ ისეთი დასვენება გნებავთ. მაგალითად აბასთუმანი ანა ეს. ხო, აბასთუმანი კაია. რა ჯდება აბასთუმანი? აბასთუმანი თუმანი. და ფასანაური? ნაური, ერთი დღე. და 10 დღე? 10 ნაური. ხო, კაია. იცი რა, ცოტა ეგზოტიკური მინდა, და მინდა მესტია ეგეთი რაღაცა. მესტია გნებავთ? მესტიაში არაჩვეულებრივი ტური გვაქვს, მესტიაში გვაქვს მოვიარო. კი, ახლა მესტიაში გვაქვს 150 ლარად ხუთდღიანი ტური. რას ლაპარაკობ? ნადირობა შედის ხუთდღიანი ტური, აი აქ არის ყველაფერი, ესე იგი მთელი კვირა, ერთკვირიანი ტურია, ნადირობა, დათვალიერება, ცოცვა, კლდეზე ცოცვა, მთებზე, სვანურ კოშკზე ცოცვა, ასვლა, ნუ ძალიან საინტერესოა, კი. კაია, ცოცვა თუ შედის, კაია, ესე იგი ავიღებ მე მაგ ტურს. კი. ცოცვა შედის ესე იგი. შევხვდებით მაშინ ერთ კვირაში. ერთ კვირაში? მოტეხილობა. მოტეხილობით შევხვდებით ერთად. აბა კარგად. კი ბატონო, მიბრძანეთ. კი, გამოიარეთ და მზად იქნება ყველაფერი. გამარჯობა. რაიმე თქვენ ხართ ისე? მე ვარ რაღაცა მიქრინით რა, რას მიპირებთ ბოლო-ბოლო? საიდან გაიგეთ რომ შევიცვალეთ ოფისი? საიდან სად აღარ ვიყავი, მოკლედ მოგაგენით როგორც იქნა. 5 წელია ვიცდი, სადღაცას გამიშვით ბოლო-ბოლო რა. თქვენ ხო ხაშური გინდოდათ? დიახ. ხო და ხაშურში ჯერ არ აუშენებიათ სასტუმრო. არ აუშენებიათ. ხო, სასტუმრო ხო გინდათ კარგი სასტუმრო და ფული ხო გადახდილი გაქვთ თქვენ? გადახდილი მაქვს 5 წელია უნდა დაელოდეთ ერთი ორი წლის ამავეა და სასტუმრო იქნება ძალიან კარგი სასტუმრო იქნება. ან რა დღე-დღეზე იქნება რა პრობლემაა. ხაშურში და მანამდე რო რაღა აი გლდანში რო გამიშვათ მანამდე? აი მე გლდანს ეხლა არ გიჩნდ. საიდან მოგივიდათ ამ შემოდგომის ბოლოს? რა ვიცი, აი არ ვიცი მოკლედ. გლდანს მე გირჩევთ ამ სეზონზე თუ გინდათ ძალიან კარგი ტური გვაქვს ვარკეთილი. ვარკეთილი. ვარკეთილი ჯობია ბევრად. ეხლა რატო გეტყვით? შემოდგომის ბოლოა, თან კახეთთან უფრო ახლოს არის იქედან ეს შემოდგომის სურნელი, ხურძენი, ყვითელი ფოთლები, ყველაფერი. რა კარგია. ვარკეთილში გირჩევთ, კი, ტურისტებიც ბევრი არიან და ვარკეთილი მაინც კარგი, არ მინდა გლდანი ვარკეთილი იყოს. ვარკეთილი, კი, ერთკვირიანს გაგიკეთებთ. ერთკვირიანს. 5000 ლარში ვაკეთებთ, მაგრამ 4000 ლარში თქვენ როგორც დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ალბათ ერთ სამ წელიწადში. არა, ეს თანხა თქვენ დღესვე მოიტანეთ და სამ წლიანსაც გაგიკეთებთ ვარკეთილში. დიდი მადლობა, პრობლემა არ არის. კარგად, კი, ხაშურში სასტუმრო როგორც იქნება, გირეკავთ დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. გამარჯობა. თქვენ დასვენება გნებავთ თუ დასვენებული ხართ უკვე და არა, აგიხსნით ეხა. მე ვარ გაბრძანდით, ნუ დგახართ. მე ვარკეთილიდან ვარ. დიახ. და თბილისის დათვალიერება მინდა რა. ვარკეთილში ვარკეთილში იქეთ მოდის ხალხი დასასვენებლად და თქვენ აქ გამოიქეცით. ხო და აი რამე ტური ხო არ გექნება თბილისის? თბილისი გვაქვს, არა მარტო თბილისი, იცით რა არის, სხვათა შორის ძალიან კარგია. არავინ არ მოდის თბილისში, არავინ არ. აი თბილისზე გვაქვს, გაჩვენებთ მე რა შემიძლია შემოგთავაზოთ. აი მაგალითად თბილისის პიზის კოშკი. შეხედეთ? აი ჩვენია. აი ანტიკური ეპოქის დროინდელი შენობები ძალიან ძველი, ეს ნანგრევები, აი ძალიან საინტერესო. აი ეს არის მაკდონალდსის შენობა და მარტო მაკდონალდსი არა, აი აქ ნახულობთ თვითონ იმის ძეგლს, ვინც დააარსა ეს მაკდონალდსი და ვინც ეს შემოიტანა თვითონ კულტურა. აი ეს უკვე პოლიციის შენობებია. ხო, ოღონდ ეს ეხლა რა გეგონოთ, რა არის, სუპერმარკეტები არ გეგონოთ. ჩვენთან ესეც ქსელურია, ბევრია ყველგან არის. ხო და პოლიციის შენობაა, ანუ ძალიან საინტერესო. აი ეს არ აშენდა, არ აშენდა. კი, არ აშენდა ძალიან ძლივს აშენდა, არა ძალიან ძლივს აშენდა, ძალიან საინტერესო შენობა. აი ეს არაფერი გეტკინოთ ამის აშენებამდე, ესეთი ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო. ეს არის სხვათა შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შენობაა ჩვენი ქალაქის არქიტექტურაში. სახელი დაახლოებით უცხოვრად ესე ჟღერს ეხლა მაინც who's is in who's. ცდებით რაღაცა დაახლოებით ასე ჟღერს რა. ძალიან საინტერესო შენობაა. ეს გუდაურია, გუდაური უკვე გავაკეთეთ ეს ტური, აღარა გვაქვს გუდაური და ეს რა არის ბოდიში? ეს არის მანქანა, ვყიდია მანქანას. 3000 დოლარი, სხვათა შორის მსახიობის ნაქონია, ნუ ახ მართალია ისეთ მდგომარეობაშია, მაგრამ თუ რა ვიცი რა გაინტერესებთ, მაინც ტურში შედის ესეც 3000 დოლარი შეიძლება შეიძლება. 99 ბოლო იანვარი. ხო, აი ეს იყო და რა ვიცი, აბა საინტერესო არ არის. ვინ არის? მამი? ვინ არის? ეს არ ლოფტი შენ გუდაური? დიახ, გუდაურში გაგიშვით. ჯოშ ტრამპლინ გუდაური ჰე! ნადაფარი ფასარაუნი ავტობანი! ой ავტობანი შევლი ლოხტი თბილისო ხო შლაუ? გასაგებია, ძალიან კარგია. ვაიმე, დავბრძანდით რა, დავბრძანდით ერთი წუთით რაღა ეხლა მირეკავე. ცოტა ხანში დამირეკე. ალო, ხო, ერთი წუთი გააჩუმე, პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან მირეკავენ. ალო. ალო, ხო, რატი, დიახ. ხო, ესე იგი მზად არის ყველაფერი, ტურისტები. კი, ტურისტები მყავს, კი, მესტიაზე. ერთი წუთი გაჩერდი, ერთი წუთი. მესტიაში აღარ მიდის, სად მიდის? ხაშურში მიდის, ვაიმე! ვაიმე, ერთი ხაშურში მიგა ერთი წუთი. ავთო მესტიის ავტობუსები მოატრიალე და გაუშვი ხაშურში ტურისტები. ვაიმე, თბილისი. ყველა მესტიის ტურისტები მოატრიალე ახლავე და გაუშვი ხაშურში. არ ვიცი სასტუმრო იყოს ხაშურში 2 საათში. პრეზიდენტი იქნება 2 საათში სასტუმრო იყოს ხაშურში. რა უნდა სასტუმროს გაჭიმვას ხაშურში გამაგებინე? ხო გვაქვს დაბეჭდილი, წაიღე გაჭიმეთ. ისა, ადექი არაფერი არ სჭირა შენ. წამოდი ხაშურში გაიყოლე, გადი შენ. სასტუმროს დირექტორი იქნები, რას მიყურებ, გადი მოწოდი აქედან. ხო, მომყავს სასტუმროს დირექტორი მყავს. რამე ქარხანა მიაჭიმე გვერდი. ხო და აი ესე ვუთხარი, ანუ სხვა რა გზა მქონდა პროსტა რა უნდა გამეკეთებინა. მოდი ძაბული, მოდი. რა მაგარია. ძალიან მაგარი წიგნი. ძალიან კაროჩე, რასაც ამბობ. ჯექი ეს არის კაროჩე თბილისში ყველაზე სერიოზული აქეთ ამშენები ვაფშე და არა პრობლემა. ვახტანგ გენაცვალეთ რა. აი მე ეს არის კაროჩე მაგარი ზავედინი ხ მოსკოვში რო არის ეგეთი არ არის ეხლა მაგრამ ყველაზე ხარ აქაც იმდანად არის პონტი არა. გოგოები ხო არ დამაჯინჯოთ ვაფშე на? Я плачу всё. Привет გოგოები. გამარჯობა. რა გვია შენ სახელი? მე რა მქვია? დიახ. მე კესო მქვია. კესო, თქვენ? Что он спросил? Твоё имя хочу. Таня. ტანია, კარგია, ხედავ ჩემ. გენაცვალეთ ჩემი თავი ჟილბერტი მელიტონიძე, მებონია იგივე ჟიმნიკო. კარგი, დიდი მადლობა. გადმობრძანდით რა, ჩვენ მაგიდაზე მობრძანდით აქეთ. არა, იცით რა არის, თქვენ რო გადმოხვიდეთ არ ჯობია? არა კი, არ არის პრობლემა, bez პრობლემ გამოვიტოდი, მაგრამ აი გავათბე უკვე ეს კამი სადაც მძივარ აქ და თქვენ რო გადმოხვიდეთ, მე მგონი უფრო კარგი იქნება, ხო? გადავიდეთ? ხო, არ არის პრობლემა, მწვენებს მე გადმოგიტან. წამოდი, წამოდი, წამოდი. ცოტა ხნით გადავიდეთ. დავაი, ეხლა მე ბიჭო, მობრძანდით, მობრძანდით. ერთი წუთი, давайте დავბრძანდით რა, არ მოგიარიდო და ის რა პრისაჟივაյცეს რა. გენაცვალეთ. ესა მომისმინე, რაღაცა უთხრა და ხო, ნანა. ნანა მოდი რა. привет, როგორ ხარ? გეხვეწები ეხლა რა ქენი იცი? შამპანსკი მომეტანე. ის მომეტანე შნაფსი გაქვს, შნაფსი მოიტანე. შნაფსი მოიტანე და ტირამისუს ეხლა გააკეთებენ, კაი ტირამისუს ვიღებ, ეხლა მოსკოვში რო აკეთებენ ისეთი ეხლა და ტირამისუ გაქვთ? კი, გვაქვს. კაი იყოს და ოღონდ ხახვის გარეშე მოიტანე ტირამისუ რა. ტირამისუ ისედაც ხახვის გარეშეა. ხო გითხარი ასე არ არიან მეთქი კაროჩე. რა იცი ამან ხო ნამდვილი ტირამისუ. კაი მოიტანე, მოიტანე არა. რაც არიან შნაფსი და შამპანია. ხო, შამპანია რო დააჩქარე რა გეხვეწები გოგოებია ვახშენი. ვახცი რა რეკავს კაროჩე რა. მე არ გინდა რა. ხო ჯერა ხო. ხო. სატირალში ვარ გოგო, სად ვიქნები? ხო. ხო, იმის კაცო ჯამბულის ის დაიღუპა ბაბუა. ხო, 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 უწიე, მუწი ხო, ჯამბულის ბაბუ, ხო. მეორეს ხო ყავს კაცო. ხო. რა ვიცი რატო უკრავენ მუსიკებს, ახლა უყვარდა ალბათ, რა ვიცი კაროჩე. ხო, კლუბიდან არის პრიამო გასვენება, ხო. კაი, კაი. არ მოიყვანო ცოლი რა, არ გინდა კაროჩე რა, არ გინდა. ახლა ანა გონაცვალი ძალიან დიდი მადლობა. იცი შამანისკის ჯიგებიც მოეტანია რა, არ არის პრობლემა. ვაფშე კონფეტ რა, არ მაგარია. გემრიელია? მივეცეთ რაღაცა თქვენ მეგობრებო რა. რა შვებით ახლა როგორ ხართ თქვენ? კარგად. ძალიან კარგი, რომ მძაბული გახსნი შამაშ მინდა გითხრათ რომ ჩემი ძმაკაცია მოსკოვიდან ჩამოვიდა რა, ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა თბილისში რა, შეგანაცვალა ჩემი თავი. ხო და აა კარგი როგორია? მომისმინე ძაბული ახლა არ იცი გუშინ რა извините ძეუშკი რა გუშინ ახლა პიანი ბაზარი იყო რაღაცა ჩვენი არ იფიქრო შენ რა მოწიე ხელი რა. რა გინდა? ხელი მოწიე არ გადამრიალე. გაჯი აბა აგედან რა ეს ბეჭედი უნდა გაჩოქო შენ ძმობას. კაი რა მეუბნები ახლა ზაბულია რა უნდა მაჯილო არ გატყუებ გადი გადაყოლილი ხარ ისედაც გაჯი მოწიე ხელი. კაი რა ახლა რა გაჯერდი არ მეტება ხო ხედა არ მეტება კაცო მაგრამ მიაწექი არ მეტება ხო ხედა კაროჩე რა ნეკა გადი ნეკა ხო. აუ რა ტიპი ხარ კაროჩე შენი იყო ხო ბაზარი არ არის რა. გადავირევი რა. ვაიმე. რა არის? აუ ფეხზე რა გაცვია? ა ფეხზე აუ რა მაგრებია ეს? ძალიან სერიოზული პრობლემაა. მაგარი ფეხის ველები გაცვია რა? კი, ეს ძაბული ჩამომიტანა მოსკოვიდან. ამან ჩამოგიტანა მოსკოვიდან, აუ ძალიან მაგარია. კი, ნაღდი ისინია, რა ქვია, რა ჯანახი თქვენ? იუგოსლავია. ნაღდი იუგოსლავია, კაროჩე, ხო. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია და კაროჩე რა პონტია ისი, აი სახმარა და ძალიან მაგარია, ხმარობ საკაიფოდ, მაგრამ პროსტა რა პონტია ის თეთრი რო არის ღამე ანათებს და ეს ქინქლები და კოღოები მოდიან და აჯდებიან ზემოდან ერთი ეს პრობლემაა, თორე დანარჩენი ეხლა მოძრაობა დიჟენია გაკეთებ საკაიფოდ რა. ისა გამინდა იცი ეს სტუმარია ხო მოსკოვი? მეგობარი მოსკოვიდან არის ჩამოსული, კი. ხო, сразу видно, что москвичка, да? Москвичка, да, наверное. Да, ხო. და მოსკოვში საიდან ჩახვედით? მე და ძაბული ძალიან იმენა გულიანკა გვაქვს მოსკოვში. მე ცხოვრობდი, კაროჩე, მოსკოვებში ვცხოვრობდი. ხარკოვებში კიდევ ვცხოვრობდი, დონეცკებში ვცხოვრობდი, მოსკოვებში ვცხოვრობდი. ორჯერ ხო ვთქვი მოსკოვები? იმიტომ რომ ორჯერ ვცხოვრობდი, კაროჩე. ხო და რა იყო იცი მერე ნუ კაროჩე იქ მუშაობდი, გამგებლობაში ვმუშაობდი, კაროჩე დვიჟენიები და ყველაზე ხარ. მერე რომ მოვიდა ეს სააკაშვილი, კაროჩე, პრეზიდენტი რა. რომ მოვიდა ცოტა ხანი ახლა იქ ვიყავი რა, ხო ხვდები და მერე კაროჩე საკუთარი თვითმფრინავი გამომიყეს, გაიგე, მოსკოვმა გამოყო იმენა ჩემთვის საკუთარი სატვირთო თვითმფრინავი და გამომიშვეს ეგრევე, კაროჩე, იქ და გულაობა და კაროჩე პატივისცემა არ მექნა რა. ისა ბოდიში რა, ბოდიში. კაფი კაფობს ხო გაგიგია. ხო, გამიაცი რა, უბრალოდ რა მაინტერესებს უცებ ეტა ცნობის მოყვარეობისა რამდენი წლისა ხარ? მე? ხო. მე ვარ 45-ის. დროზე ვქნათ რამე თორე პენსია მოუწევს ავგეს. მოდი ვიწყებ რა რაღაცა. შეიძლება. ო, გენაცვალე, ხალხი ხო არ გაუკეთე ნანა, გაი გენაცვალეთ გული. მოდი გავიცეკოთ ერთი ორი თქვენის ნებართვით რა. ცოტას მუსიკას თუ ავუწევ ძალიან გამიხარდება კაროჩე. აი ეს ცხოვრება კაროჩე, მაგრამ მე ვასე ხარ. უაუ, მაგრამ ვაშე. რა მოხდა? ვაშე. რა გჭირს? რა მე ნასკვება ფეხი ამ ცეკვის დროს კაროჩე. აი, ხო კარგად ხარ? არა უშავს მერე იმას. და მერე გავაკეთებ. მან ჩალახა რა. არა გაგუაგდ რო სიგრა მოიტარა. ახ როგორ გამენასკვა. არა უშავს გაივლის კაროჩე. მოდი პროსტა ახლა ძევუშკებს რაღაცა რომ მოყვე რა იმ პონჩე გუშინ შენ ძმობას არ მითხრა კაროჩე. პროსტა მოყე მე გავალ რო შევწუხდე შეიძლება. სერიოზული. კაროჩე გეტყვით ახლა რა პონტი იყო იცი? გუშინ ვიყავით ახლა დაბადების დღეში ვიყავით რა და კამპანია იყო გაკეთებული. ხო და მე ძაბული ზაბუნი, ჟიგული, ზაგუნი, ვალული, დალუნი და რაულის დაბადების დღე იყო კაროჩე. ხო, მერე? ხო და წინ და მაგის ბიზაშვილი ახლა ახალგაზრდა ბიჭი და რა ქვია მეთქი სახელი მეთქი და დათო კაროჩე არ მეუბნება. თავი ვეღარ შევიკავე სიცილისგან ბიჭო დათო ვინ დაგარკვა მეთქი რა სასაცილო სახელია. ბიჭო ბაბუამისის სახელი თორე. ბიჭო მაგ დროს რა მიკვირს იცი მშობლიების მიკვირს ბიჭო დათოს არ ქვია почему комплексуешь пацана? კომპლექსებს კიდე რატო ბიჭო რა და ცოდოა რო გაიზრდება ბიჭი ბიჭო.. ნუ გაიზრდება ცოდვა. ახლა რა მაინტერესებს? მომისმინე. რა არ იცი, მოდი ახლა ჟიმნი ესეთ პონჩე ვქნათ ახლა რომ დროზე მოვამთავროთ აქ და მერე გავგაზოთ 1-204-ში რა. სად გავგაზოთ? გოგირდებში წავიდეთ. გოგირდებში გოგირდები. რა ჩინურად მელაპარაკებ რა გიჟი ხარ შენ. იცი რა ვქნა კაროჩე. ვაფშე სამი ქალი დავითრიოთ და წავიდეთ ჩემთან ბაიძე. მოიცა სამი ქალი რა გვინდა ორი ვარ ჩვენ. იყოს მორჩეს, კაცო დაკლიფას არ ჯობია მორჩეს. ზემოდან? არ არის პრობლემა ერთი წუთი. შენ რას მიეწო ერთი წუთი. ბატონო რა. Спасибо. ხო, ცირა. შენ რა მითხარი დილით რაღაც ზოპარკში უნდა წავიყვანო ბამშიო? ხო, დავაი წაიყვანე ეხლა. ღამის 11 საათია? იყოს მერე გოგო ღამის 11 საათი რა, ზოპარკს არ შეგიშვებენ თუ რა არის? წაიყვანე გოგო, გული არ დაწყვიტა ბავშვს, წაიყვანე ღამე თუ ანახე, ბუ ანახე, ჭოტი ანახე, მგელი ანახე, ღამე მთვარე როგორია, ცბიერი რო არის მთვარე ღამის მთვარე დროს. ახსოვდეს გონდეს და ცნიერებაჯი ბავშვს. დავაი, დავაი, გაგაგე, მიდი ხო. იო. всё, ძაბული ბაითი არის კაროჩე. კი, პრობლემა არ არის გოგოებო. დავლაცოთ ეხლა თქვენ გაგიმარჯვოთ, კარგად იყავეთ და თუ გავერთობთ ცოტა დიდი მადლობა. ვიფხიარობთ, უფრო გაგვიხარდება და მეტი გაიხარეთ და გავერთობთ ვაფშე და დრო ვატაროთ, არა რასა ვიგინაცვალე ჩემო თავში. ბიჭო, დავაი ცოტა დავლიე. აუ რა მიყვარს ეს მუსიკა, ეხლა მაგარი უნდა დაგანებინოთ. ის მომეცი რა. მაშინ ჯემის რომ მაგ მან ჩემი სასმელი მომეცი. ხო დაგალევინებ, კაროჩე კაიფს მომეჩი გაზ ბიჭო. ეხლა გადაასხი ეს ამაში და იყოს რა გავასინჯო რა მოხდა. ძაბული ეხლა დაგალევინებ რაღაცა სასტაულს კაროჩე რა. გასინჯეს. აუ რა მიყვარს ეს მუსიკა, აუწიე რა გეღვაწები რა რა. მე რა სერიოზული. აუ მოდი პატარა დავიცებო. დავაი, დავაი, გატანცუე, ახლა გრადუსია რა. იმედია ბებია არ გამემასქება, მოდი რა ვეჭებე, მოდი. მერე არ ფული არ გამოართვა იმას მოგადამიანს. ჩემ გენაცვალი რა კაია. Женщины их мужчин. И в темноте сказал: завтра я улечу. აბა წავიდა. Я тебя хочу. ჩემი ძმა რა არის შენ ე? რა არის ვერ გავიგე შენ. რა გინდა რა ბიჭო გაგხებ შუაში კაროჩე ეხლა. გამოყვანდი მე გავიყვან ახლა მაგას. გამოდი. ძაბული მიხედა გოგო. გამოდი კი არა, გადი გარეთ. მომეცი ჩემი იარაღი რა. აი გეხვეწები არ? ჩემი იარაღი მომეცი ის მე. მომე მაგას ნახე რას უზავ ეხლა კაროჩე. გადი ეგ. შენ თუ არ გადაგჭრა შუაზე კაროჩე. გამოდი. გაწმარდია რა. რა ჯეკია და აი არ არის პრობლემა, კაცო გაარღვევს თემაში და მოვა რა. მე ძალიან რო მე გახედე გეხვეწები რა. არ უნდა გახედვა კაცო დამინჯერენ. Не первый раз слушай. რამას არა კი. ცხვირპირი კაროჩე. მაგას რა ეგონა ბიჭო? შეინახე რომ კარგად ვარ, პროსტო სათვალე დავკარგე კაროჩე. გაგიჟებული ვარ, ვინ არ ახლობელი აღმოჩნდა პატარა ავარტყი კაროჩე და გაიქცა, მაგრამ იმენა ნერვები დამაგრიჯა რა. მაგას ახლა ნახე, ეგ თუ არ დავტრუპო მე ვიყო რა კაცი კაროჩე. ეგ თუ არ დავტრუპო. ლიჟბა აიღოს ახლა ჩემ ძმამ. ერთი წუთი ტელეფონი ყავს. ალო! ძაბული! ხო! სად ხარ ძაბული? აქა ვარ! რა გინდა რა ფინიშკა ვარ პროსტო უკვე აღარ შემიძლია. რა გინდა რა? გამიკეთე კაროჩე მოსკოვი გამიკეთე რა. რა გინდა მოსკოვი? უნდა დავტრუპო მოსკოვი გააკეთე. მოსკოვს ვერ ვაკეთებ არა, საშო ბილეთი არა, ფიზიკურად არა, ბილეთი ტამბოვს გავაკეთებ. იყოს ტამბოვი! იყოს კაროჩე ტამბოვი! უნდა მე გაი მე ნერვიულობ ვერ დაყვე. მაგას ყველა დავიდე და არ არის პრობლემა, კაცო. კლეტკები გამიკეთე ნაცემი. ტამბოვი ერთი წამი. კლეტკები გამიკეთე ნაცემი ვარ კაროჩე. მაგას რა გონია მაგას? თუ არ უბერავს. ვერ გავუწრებ, ვერ. როგორი რა ვერ გაგძლევი ხალხს. აი აქ რა მოხდა პროსტა მიხარი გეხვეწე. მოიწყო ჯარი, მოიწყო. გამარჯობა ჯარი! კოქტეილს უარინებენ ყავას. პრივეტ, რა პრივეტ? ჩემოვიდა ლეიტენანტი ანდღულაძე, უფროსი ლეიტენანტი. მომესალმე ადამიანი, რა იყოთ, რამ დაგაოსათ, რა იყო? მაგარი ლეიტენანტი ძალიან. ეხლა მომისმინო, მომისმინე. სმენა იყოს რა. ქალიშვილო, მომისმინე, ხო ქალიშვილები ვართ? ხო, კი. ხო. ხო, იმედია ქალიშვილები ვართ და მომისმინე ეხლა. აქ რო შემოდის აქ პრივეტ და სვეტსკაობა და ეგ მთელი ეგ ქალაქური ამბები დაივიწყე რა. აქ ხარ ჯარში, ნაწილში ხარ და მაგარი ლეიტენანტი ძალიან ეგ არ მინდა. დაივიწყე ქალიშვილი. მაგარი ლეიტენანტი ძალიან! აი ეს მინდა. მაგარი ლეიტენანტი ძალიან! არ მინდა! შენ ცვალი იოგები, დაამოკლე იოგები, კაცისა გახადე. მაგარი ლეიტენანტი ძალიან! მაგარი ლეიტენანტი ძალიან! აი ეგ არის, ეგ არის. აი ეგ მინდა. ოსეფაშვილი სად არის, კაცო, თქვენთან არის, ხო? არ არის უფროსო ლეიტენანტო. რატო? დაბრაკეს. რატო, რა ხდება, კაცო? ესე თქვეს ბრტყელმკერდიანიაო. ექიმა? დიახ, რას ლაპარაკობ, კაცო? ბრტყელმკერდიანი? დიახ, სერ. ოთხკუთხედი მკერდი გამიგია, სამკუთხედი, რვაკუთხედი ბრტყელი მკერდი არ გამიგია, რა უბედური ხარ? კაი, აბა ეხლა ჯარი, მოეწყო ჯარი, მოეწყო. სწორდი. სმენა! თავისუფლად. აუ და შენ თავს აფიქსავე, პროსტა მართლა ვერ გავძვერ ფარუბანი, რა გავაკეთო? ე, ოე, ოე, რა იყო? ოე! რა იყო თავისუფლად იმას კი ანიშნავს, რომ წამოწვე და წყალი გადაივლე ბარემ კიდე იქ. თავისუფლად ჩააგდო თეძო. ან ერთი, ან მეორე. რომელი თეძოცა გაქვს, რა ვიცი, უკეთესი, ის ჩააგდეთ. რომელიც გინდათ. არ გამიმართე აქ აი ისა. კაი, აბა ის გამიკეთეთ ეხლა. მარჯვნისა კენ მაცხრისა კენ ზურგისა კენ იფიფი ფიფ. უფ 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 იფიფი ჩაგდო წილი ცოტა იფიფი იფ. კაია ზურგისა კენ თავისუფლად. იფ კაია ჯარი გაასწორა. გამარჯობა, უკაცრავად ბატონო ლეიტენანტო, შეიძლება ეკა ერთი წუთით? ყვავილები მინდა რომ მივართო. ჯერ ეგეთი ვინ შემოგიშვა? ვინ? ვინ შემოგიშვა? ვინ ახარ? ვინ მიგდიხარ? ვინ მოგდახარ? მეგობარი ვარ ეკა. კარგი. მეგობარს განახებ ეხლა. აფშილავა ერთი ნაბიჯით წინ. 1 2 მარცხნისაკენ. გამოვართვა ყვავილი. გადავიდა შეტევაზე. 1 2 1 2 1 2 3 4 მაგრად 4 6 7 8 9 ეგ არის. შეტრიალდა მარცხნ ზურგისაკენ წავიდა სხვა მოატყობა. ამას უყურე აქ. ეხლა რაც შეეხება ნორმატივები გვაქვს სასწავლი, ძალიან ბევრი ნორმატივები რა. ჩვენი პირველი ამოცანა არის რომ ნორმატივები ჩავაბაროთ ხუთიანზე. ნორმატივებს რაც შეეხება, ნორმატივები გვექნება აზი-დვაში ნორმატივები. იქნება ასევე 3 კილო, 50 აზი-დვა უნდა იყოს, აი ულაპარაკოთ რა. ხოხვა იქნება 3 კილომეტრიანი ხოხვა და იქნება ეს და იქნება კუხნაში ტრიალი 2 საათი. ეს ძირითადად ის რას უნდა გავიაროთ. უკაცრავად სერ და აზიდვა რა არის? აზიდვა რა არის? აზიდვა რა არის ეხლა ჩემო კარგო? აზიდვა კეთდება როგორ? დაწოლილ მდგომარეობაში აუცილებლად კარგი და სწორი აზიდვა კეთდება როგორ? მკერდი უნდა შეეხოს მიწას. გამიგე? აი გასწორებული და ლამაზად. მაგრამ ახლა პრინციპში აქ რა ხდება იცი? ეს თუ გააკეთებს 50-ს, ხო? შენ უნდა 100 გააკეთო. და მე რატო 100? იმიტომ რომ შენ ნახევარზე მოგიწევს ჩასვლა. შენ უფრო მალე მიადებ კერძს გაიგებ პიცას ვიდრე ეს ეხლა. მოგასაგებია რა ეგეთ ვარიანტია. შენ შესაბამისად 70 80 რა ესე რა, ყველაზე მეტი შეგიწევს რა. ხო. რაც შეეხება იმებს, რა ქვია, ხოხვას, ხო, 3 კილომეტრიანი ხოხვა როცა გვექნება, რკინის ლიფები დაგირიგდება ყველას აუცილებლად. აუცილებლად რომ დაზღვეულები ვიყოთ ყველა. აი რა რკინის ლიფები არა ის რა გვინდა რკინის ლიფები? აი მკერდი რო გაგიცვდეს მერე სად ვგდიო მე. შენ გდიო? და შარი მინდა მე კიდე. მაგის თავი მაქვს ზუსტად. რაც შეეხება ხელოვნურ სუნთქვას, ხელოვნური სუნთქვა ამოღებულია. აუ რა ამოღებული, მაგრამ მე ვასება ხელოვნური სუნთქვა. რა ქნა გელნაცვალი, მეც მევასებე ხელოვნური სუნთქვა ქალები ჯარში, მაგრამ ჩამოვიდა ჩემი ცოლი უკვე და რა ვქნა? აღარ გექნება? ადამი. კითხვები თუ ვინმეს რამე გაქვთ? შეგიძლიათ დამისვათ, მე მოგისმენთ გულდასმით. გისმენთ? მე მაინტერესებს, იცი რა მაინტერესებს, ანუ განრიგი როგორი გვექნება მთელი დღის განმავლობაში და აი რა დაიდინებენ, ამდენი ყველაზე მაინტერესებს ინტერნეტი გვექნება მთავარი რა ყველაზე. კიდე რა მაინტერესებს და ერთი წუთი! ახ, ვინა ხარ? თქვენ მომინელებთ რა, ერთ საღამოს იქნება შამპანიურთან და ამერიკასთან ერთად. ერთ დღეს. დაალაგეთ, ჩამოაყალიბეთ და აი ესე გასაგებად მითხარით. ეხლა გისმენთ. ჩვენ გვაინტერესებს გვექნება თუ არა ინტერნეტი და ფეისბუქი და ასევე გვაინტერესებს გვექნება თუ არა აბაზანაში ჰიგიენური საშუალებები. არა! აუ რა რატო არ გვექნება? სინქრონში გამიკეთეთ. აუ რატო არ გვექნება? კაია, აი გასწორე. კაია. ეხლა კაი ანეკდოტი გამახსენდა ამას წინათ რა, ქალები ჯარზე რა. ეხლა ჭიჭიკია, ესე იგი რა ხდება რა? ჭიჭიკია! 1 2 და ბიჭიკია! ის ხედან თვითმფრინავში. ჭიჭიკია ეუბნება! 25-იო ბიჭიკიას, ბიჭიკია ეუბნება, რა 25-იო? აბა რამდენიო? 26-იო? როგორ იყო ეს? დაახლოებით ესეა მოკლედ. გასტოვა კაი იყო, გაიცინა. კაი, ხო არ გეცინებათ? გაიცინა! სინქრონშიო. კაია. კაია, სამუშაო ბევრი გვაქვს კიდე. ეხლა რა ხდება? მე მაინტერესებს იარაღთან როგორი დამოკიდებულება გაქვთ თითოეულ თქვენგანს. მაგალითად შენ ქალბატონო. ერთი ნაბიჯით არ. გამომართვი იარაღი. აბა რა იცი უბრალოდ მაინტერესებს რა გაიარე უბრალოდ უნივერსიტეტში თუ სკოლაში სადაც რამე გასწავლეს. აბა დავუშვათ, მოამზადა იარაღი. დაუმიზნა. ცეცხლი! ვე შენ ამოწყდი და შენ გადაშვედი შენ არ ვნახე თუ არ გახელილი შენ დამეხარ. ე ე! გადექი ადრე. ესე გიჟია ეს, შვილო. შენ მტერს დახოცა ქვია ნერვოზს დამართებ ეგრე. ნერვოზ დამართული მტერი რა მტრისას თო. მტერს რო ნერვოზი დაემართა, ჩემ მტერს დაემართა, მტერს რო ნერვოზი დაემართა, მტერს. დაემართა. გიჟები ხართ, ვინა ხართ თქვენ? რა ხდება ეხლა? მე მაინტერესებს აი მაგალითად თქვენ თუ გესმით რამდენად საჭიროა თავდაცვა. აი მაგალითად თქვენ ქალბატონო. რუსმა ქალებმა რომ აი განახორციელონ შეტევა. რომ შეგვიტიონ ეხლა რუსი ქალები მოდიან გვიტევენ. რას იწა, რას უზავთ? დავხოცავთ. ვის დახოცავ? რუს ქალებს. რატო დახოცავ? ვერ მომისმინე? კი არ დახოცავ რუს ქალებს. შენ უნდა ტყვედ აიყვანო. და დახოცვები და განადგურებები ჩემზეა. გაიგე? ხო. დახოცვები და ეგ ამბები ჩემზეა. რაც შეეხება ხელჩართულ ბრძოლას, თუ გსმენიათ ხელჩართულ ბრძოლაზე რამე საერთოდ. კი, როგორ არა, მე მსმენია. რა გსმენიათ აბა? ანუ ბევრი რამე ძალიან. შენ რამდენს ლაპარაკობ, იმ აი ტალიკინა ხარ რა, ენას ატლიკინებ რა. ენა გაქვს მარტო ჩემ ხელა, მოდი დადექი აბა. აჰა, მოვედი. კაი, აი დავუშვათ ხო, რა იცი. ჰა, წამოვიდა ხელი აბა, დამიჭირე ესე. ჰა, წამოვიდა მეორე ხელიც. ეხლა რა შვები? ეხლა რა ვშვები? ჰა, რა ეხლა რა ვშვები და რა შვები, რა? რაც აკეთებ? აი რა რაც აკეთებ? რა, ესე არ უნდა? რა უნდა ეგრე, რა უნდა ეგრე? რა უნდა ეგრე ყელს რომ დამიყრო მე რა თმებში წვდები იმას? თმები უნდა წააწიწკნო. გადი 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 გადი. არა ესე დადექი. ესე უნდა ხო? დადექი ვახ ვინ არის რომ ვაღი გვალბახთან ცხოვრობ შენ? არა. იცხოვრე. ვინ არის ეს? ხედავთ? აი იმასთან ტუტუცი რო წაიყვანო ეხლა სადმე. გაატუტუცებ, ცალკე მტერს გაგიტუტუცებს იქ. შექმნის არასერიოზულ მდგომარეობას ომში. ცალკე მტერი იცინებს, ცალკე ესე. რო დავიყოთ ვინ მოიგებს მე მძონას? რას მიყურებ? შენზე კი მაქვს ლაპარაკი ცალკე კიდე. მიყურებ ხმოს თვალებით, რა იცი, გამოდი აბა. გამოდი. დიახ, რა შეგიძლია, აი შეგიძლია რამე? რა შეგიძლია? რა ვიცი, შევეცდები, უფროსო ლეიტენანტ. რა შეეცდები? თვალებში გაწერია, არ იქ არ როდის გავთხოვდებიო? რა შეეცდები? რა ვიცი, წამოდით უფროსო ლეიტენანტო და სად წამოვიდე? შევეცდები, რომ დაგიხვდეთ. მე რო წამოვიდე, მერე ქორწის რა გადაიხდის, რას ლაპარაკობ? ნახოთ. წამოვიდე, სად აღარ დარჩები მე რო წამოვიდე. ხო და აი სინჯოთ იქნებ რამე ვახ ბიჭო, რამხელა გულზე, აი რამხელა გულზე, აი რამხელა გული ახ. ვა! ვა! შენ მსახურობდი სადმე? ა? არა, უფროს ჩემთვის ისე, ჩემთვის მსახურობდი. შენთვის რას ქვია? 2-3 წელი ვიყავი ავღანეთში. ავღანეთში ვმსახურობდი. შემდეგ ღაზას სექტორშიც ვიყავი. და შემდეგ მინდოდა ერაყშიც მინდოდა, უბრალოდ ვეღარ მოვასწარი, ბავშვი ვერ დავტოვე ვერსად და ეხლა უკვე დამტოვებელი მყავს და ერაყშიც მივდივარ. აუ, ეს ვინ ყოფილა? და ასე. თუ ჩემი დაიკო ხარ, გეთქვა მერე რატომ კლავდი კაცო, რატომ კლავ? არ გენანება კაცო ადამიანი? ვახ, ჩემი აუ. სასაცილოს ხედავთ რამეს ახ? სასაცილოა რამე? სასაცილოს ხედავ რამეს გენაცვალ? საცაცილოა! მაიმუნი ესა. ამას უყურე აქ დაიწყო ისა. მაიმუნი აქ. ეს არის ჯარი და სიცილი და ხახა და ხიხის გარეშე აქა. თქვენი ემოციები, თქვენი მაიმუნობები შეინახეთ თქვენთვის. და თქვენი ისინი კიდევ ნებები და აქ ისინი. 1000 მაიმუნობები აქ. თქვენი ემოცია ჯარისკაცი უნდა იყოს ყინულივით და აკონტროლოს თავისი ემოცია და თავისი გრძნობა. და თუ კიდე გრძნობთ სიმარტოვეს, ჩემო კარგებო და გინდათ რომანტიკული ურთიერთობებით, მაშინ დამირეკეთ საღამოს 872 13 15 78 ჯეოლაინ! გაიგე? ბოდიში რო დავაღიარებ. სადა ხარ? ვინა ხარ? ანუ ვაფშე საიდან მოხვედი? ვინა ხარ კაცო? შენ რა გინდა აქა? ვინა ხარ? დედა არ შემჭამ ეს ამ სირისტიანება. ვინა ხარ? ჯაში ვარ, ჯაში. ახ ჩემი. ჯაში ვარ, რა მინდა, რა უნდა მინდოდეს? სწორედ გამართული ვარ. რა გინდა არ არის შენი ქალების ჯარია აქ კაცო, ვერ ახედავ? კერდაძეცვლილი გოგოები დგანან აქ. რა გინდა არ არის შენი ადგილი. ეხლა გეტყვი რა, აგიხსნი სიტუაცია ზუსტად, ნუ მიყვირი ჯერ ერთი. მისული ვიყავი კაცების ჯარში, აქ შენი ადგილი არ არისო. კაცების ჯარში თუ არ არის ჩემი ადგილი, ესე იგი აქ არის 1 2. აქაც არ არის, ჩემო კარგო, აქაც არ არის. ეხლა მომისმინე კარგად. ხო კარგად გესმის ჩემი? ძალიან შორს ხო არ ვდგავარ? არა, არა, კარგია, კარგია. ხედავ? იქ ხედავ. ხო, ხო არ მოვიდე ცოტა სილუეტი ჩანს. არ უნდა მეტი ახლოს თუ რამე მე თვითონ მოვალ ახლოს. ხო, კი, ვიყავ, მოსული. მომისმინე, მომისმინე ეხლა კარგად შენ. კაცების ჯარში მიედი, არ არის შენი ადგილი აქ. ქალების ჯარში მიედი, არ არის შენი. აბა ჩემნაირების ადგილი, სად არის, სად არის ჩემნაირების ჯარი? შენაირების ჯარი მე საერთოდ არ გამიგია. შენაირების გამიგია დოღი. გამიგე? დოღი? ხო, გატრიალდი ეხლა დადექი, მიდი, დადექი. დავდგება იქ? დადექი, ხო. მუა. ვაი შენ საწყალო შენ მომისმინე ეხლა. საბრძოლო სიმღერით მივდივართ. აი, პლაცდარმისკენ. გაიგეთ? საბრძოლო სიმღერით, აბა რაც ვის დაწერი, შენ უნდა დაგეწერა, შენ უნდა დაგეწერა. დაწერე, დაიწყე, მიდი. ადგილზე ნაბიჯით, ია! 1. 2 1 2 ი. ჩვენ ვარ ჯარის ქალები, ჩვენ არა გვაქვს ვალები. ჩვენ ვარ ჯარის ქალები, ჩვენ არა გვაქვს ვალები. წვადი იწვის ბუხარში, კაცი ვიცი კუხნაში. წვადი იწვის ბუხარში, კაცი ვიცი კუხნაში. ეს მე მგონია ძალიან ცუდი სიმღერა არის. მე ჩემი მაქვს. შემოგთავაზებთ. გინდა? შემოგთავაზებთ. შემოგთავაზებ, მოდი კაცო. 1 2 3 4 ი. Одиночество сволочь! Одиночество сука! გადი, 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 გადი. Сволочь! აი, რუსეთის საზღვრამდე იარე ეგრე. რუსეთამდე იარე ეგრე. წავედი.